კონკრეტული გადაწყვეტილებით ფაქტიურად პატრიარქმა თავისი რჩეული ადამიანი წარმოგვიჩინა. აი ჩათვალეთ რომ წინასწარ ფცოდნოდა ანდერში ჩაწერილი დაუშად არსებული პატრიარქის მიერ დასახელებული, რაც ძალიან ბევრ პრობლემას, ესე ვთქვა, და ცნობის მოყარეობას იწვევდა. რა თქმა უნდა, ეს არის ბალანსი, მაგრამ რამდენად ეს ბალანსი არის საკმარისი სრული სიმშვიდისა და წმინდა სინოდის და საქართველოს ეკლესიის ერთსულობნებისათვის, რა თქმა უნდა, ეს ცალკე საკითხია და ამას დრო გვიჩვენებს და მე ვისურვებდი, მივესალმები, რომ მაქსიმალური პატივისცემა მქონდეს ამ გადაწყვეტილების მიმართ, როგორც წმინდა სინოდის წევრებს, ისე ეკლესიის ყველა წევრს და ვთხოვ უფალს, რომ პატრიარქის მიერ მიღებული გადაწყვეტილება იყოს ნებაღვთისა და ღმერთზე მეტად, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ეკლესია არავის უყვარს და თუ ეს, ესე იგი, არ არის შემთხვევითი და არის ბედი ჩვენი ეკლესიისა, ჩვენ უნდა მივიღოთ როგორც ღვთის ნებაღვთის განგებულება, რომელსაც უნდა დავემორჩილოთ, რა თქმა უნდა. მეუფე პეტრე, აი ჩვენ საუბრობთ ახლა ბალ